Mogu samo vidjeti mi gobi imam je vargio, da, to je skada vijep, skul trajim dori se tek smatis, karijeras, New Yorkši. BMW-ti. Წინა Mercedes-ით გავიდეთ და ეხლა BMW-ით გავიდეთ. შევიკრათ ხვედი. გავიხიტოთ. გვიან ჩავრთე მიგავკა და დამოკვა XP. ორმოცდაათია შეზღუდვა, ამიტომ არ უნდა გადავაჭარბო, მიგავა დავარჩა. მივდივარ ზუსტად 48. ხა 50. იქხნიანი შეკრიშნები. აქ უნდა ჩავაყინოთ. ესე ჩვენი პირველი ტური. თუ მოგეწონათ და ლაიქეთ და subscribe-ეთ ჩვენი ჩანელი. Так, гурчит, ра видео эпика да вигот. Нахом.